დაუშვოთ f ფუნქცია არის ეს და y-ის f-ის მეხუთე რიგის წარმოებულის აბსოლუტური მნიშვნელობის გრაფიკი ნაჩვენებია. ზემოთ ეგ ახლა გcjirdება. პირველი დააწერეთ sin x-ისთვის x-ის 0-ის მიმართ ტეილორის მრგვიის 0-დან განსხვავებული პირველი 4 წევრი და დააწერეთ sin x კვადრატისთვის იგივე. მოდი გავხსენოთ უცებ, რა საკეთებს ტეილორის მრგვიი საერთოდ. აი რომ წარმოვიდგინოთ, რომ გვაქვს რაღაცა რაღაცა ფუნქცია, თქვათ ასე. და თქვა რაღაც წერტილში ვაკეთებთ მიახლოვებას, ხო? პირველი რიგის მიახლოვება მომცემს ჰორიზონტალურ წრფეს, მეორე რიგის მიახლოვება მომცემს უკვე მხებ წრფეს. შემდეგი იქნება რაღაცა პარაბოლა ასე, ასე. მე მოა მესამე თუ არა მეოთხე გამოდის ხა უკვე ის მიახლოვება კიდე უფრო ახლოს და მოკლედ რაც უფრო მეტი რიგის მიახლოვებას გავაკეთებ, ანუ მწკრივ რაც უფრო დიდი იქნება, მით უფრო მიუახლოდები მთლიანად ფუნქციას, ხო? და ზოგადი სახე თუ გვახსოვს ტრიოლის წკრივის გამოიყურება აი ასე. f(x) ტოლია f(0) + f-ის წარმოებული 0-ში გამრავლებული x-ზე + f-ის მეორე რიგის წარმოებული 0-ში გამრავლებული x² გაყოფილი 2-ის ფაქტორიალზე + f-ის მესამე რიგის წარმოებული 0-ში გამრავლებული x კუბი გაყოფილის 3-ის ფაქტორიალზე. ნუ ალბათ იდეას ხვდებით, ხო? f m4-ე ანალოგიურად ნულში x 4 გაყოფილა 4-ის ფაქტორიალზე, ასე შემდეგ. ეს არის ზოგადი სახე. ახლა ჩვენ გვინდა ეს გავაკეთოთ sin-ისთვის, ხო? ასე რომ მოდი, წარმოვიდგინოთ რომ თქვათ jx-ით აღნიშნეთ sin-ი, ესე იგი jx-ე არის ჩვენი sin x. მაშინ მოდი გავუყოთ რამოდენიმე ის წარმოებული, ნახოთ. პირველი რიგის წარმოებული იქნება კოსინუს x კოსინუს x მეორე რიგის წარმოებული იქნება მინუს sin x ხო გავაწარმოეთ კოსინუს x ანუ მესამე რიგის წარმოებული იქნება მინუს კოსინუს x და უცებoverline ამნიშნულობებისთვის კი არა და ამ ამ წარმოებულებისთვის j 0 გამოვა 0 იმიტომ რომ sin 0 არის 0 შემდეგ j პირველი წარმოებული ნულში გამოვა 1, იმიტომ რომ კოსინუს ნულში 1-ია. ჟ-ს მეორე წარმოებული ნულში ისევ 0-ი, იმიტომ რომ ისევ სინუსი გვაქვს. ჟ-ს მე-3 წარმოებული ნულში გამოვა -1, იმიტომ რომ -კოსინუსი გვაქვს, ხა? და ანალოგიურად შეგვიძლია გავავრცელოთ ჟ მეოთხე იქნება ისევ sin x და წავა ციკლი უკვე, ხა? ანუ აღარ აღარ ღირს ჩამოწერა და მნიშვნელობები ანალოგიურად იქნება ჟ М4-ე იქნება ისევე 0, როგორც არის J-ს მე0-ე ხარეს ეს წარმოებული. J-მე5-ე და J პირველი იქნება ისევე ტოლი ნულში, J-მე6-ე და J მეორე და J-მე7-ე და J-მე8. ხო, იმიტომ რომ იმიტომ რომ უბრალოდ ციკლია, ხო? Ну, радган, в твац ситуации J-მე6-ე та же მეორე ერთმანეთის ტოლია ნულში ერთმანეთის ტოლია რა ხო მაშინ ახლა დავწეროთ sinusi ესე იგი sinusi sinusis sinusis მიახოვება იქნება რა f0 ჩვენ შემთხვევაში ანუ დაუკვირდეთ უბრალოდ j როგორიცაა ხო რადგან sinusi მაგეთ აღნიშნეთ ესე იგი პირველი წევრი r გვიწევს დავწეროთ იმიტომ რომ პირდაპირ გამოდის ნული ხო ანუ აქ ჟენულის როლში არის f0, ან პირიქით ჟენული არის აქ f0-ის როლში. ესე იგი პირველ წევს ავწერთ. შემდეგ მეორე წევრი არის მეორე წევრი, ანუ ამ წერვის მეორე წევრი, თორე ჩვენთვის პირველი წევრი გამოვა. f-ის პირველი რიგის წარმოებული ნულში გამრავლებული x-ზე. ახლა პირველი რიგის წარმოებული არის 1-ი, ამიტომ გამრავლებული x-ზე გამოვა, პირდა ანუ ამ წევრს ვწერთ, იმიტომ რომ j შტრიხი ნულში არის 1, ესე იგი ეს იქნება 1 და შესაბამისად პირველი წევრი გამოგვივიდა x. შემდეგ მეორე რეგისტარმოებული ნულია, ამიტომ ეს წევრი გადავარდა. ესეც გადავარდა. მესამე რეგისტარმოებული -1-ია, ამიტომ ეს წევრი დარჩა და გამოგვივიდა -x³ გაყოფილი 3-ის ფაქტორიალზე. მეოთხე წევრი გადავარდა, იმიტომ რომ იგივენაირად ნულია, ხო? ანუ მეოთხე რეგისტარმოებული მეხუთე წევრი ჩაჯდება x მეხუთე 5-ის ფაქტორიალზე, ანუ უკვე ლოგიკას მივყვები, ხო? აღარც მჭირდება ჩამოყოლა. მეექვსე გადავარდება და მეშვიდე იქნება x 7 გაყოფილი 7-ის ფაქტორიალზე. ეს არის sin-ის ისთვის, ხო? ეხლა ჩვენ კიდევ ვგთხოვეს დაგვეწერა იგივე sin-ის კვადრატისთვის. ეხლა შეიძლება იფიქროთ, რომ აა, კი, ეხლა უნდა ავდგე და თალკის sin-ის კვადრატი აღნიშნო J-თი და ასე შემდეგ და აღმოჩნდება, რომ ძალიან შრომატევადი ამბავია, მაგრამ აი მას თუ დაუკვირდებით, უბრალოდ x-ის შეგვიძლია ჩავანაცვლოთ, რითაც გაგვიხარდება, ხო? და sin-ის მაგისთვის იქნება ეს გამოსახულება. და მაგ ლოგიკით შეგვიძლია დავწეროთ, რომ sin x კვადრატისთვის გვექნება x² - x³-ში გაყოფილი 3-ის ფაქტორიალზე + x² მე5 ხარისხში გაყოფილი 5-ის ფაქტორიალზე - x² მე7 ხარისხში გაყოფილი 7-ის ფაქტორიალზე და ასე შემდეგ. ასე შემდეგ. Акაც акაც შეგვიძლია დაგვეწერა, ხო? ანუ ქთოვეს უბრალოდ პირველი 4 არანულოვანი წევრი და მაგითომ ქენით ასე. და ეს პრინციპში შეგვიძლია გადავწეროთ, რომ ტოლია x 6-ე გაყოფილის ამის ფაქტორიალზე + x 10-ე გაყოფილი 5-ის ფაქტორიალზე - x x 14-ე გაყოფილი 7-ის ფაქტორიალზე და ასე შემდეგ